ლაპრიც ყველაფერს ვაკმა ყოფილიები. როგორც ჩანს, ყა ავტომატიკ ლობისტ თავარ მიზანთ არის სანამ ის იქაზის არაფერი შეიძლება. Ჩვენ გამოვაცხადებთ კონკურსი უფლისწულის მუზეუმ ნაკრძალის მართვის თანამდებობაზე. Მე როგორც გითხარით, იყო 7 პრეტენდენტი, კომისიამ იმუშავა თემაზე და გამოიკვეთა ყველაზე მეტი ხმები მიიღეს ორმა კანდიდატმა, ეს გახლავთ ბატონი ირაკლი გირუაშვილი და ასევე თქვენი ყოფილი დირექტორი, რომელიც მართვის მოვალეობას ასრულებდა, ბატონი ლას ვაცაძე. Ჩვენ შევჩერდით აგერ ბატონი ირაკლის კანდიდატურაზე. Da, მეცვიტა რომ ჩვენ თავშობა საკმაოდ ძალდებული იქნება. Სულ ეს იყო ამის ადროისთვის სიტუაციები და აქვეები და აფიშო გაწეული შობა ლას ვაცაძის, ზოგადადაშვილის, კარლოს ადაღაშვილის და ყველა იმ მართველების რომლებაც ამ მუზეუმში ძალიან ბევრი იშოვეს და შევეცდები ამ სამი ადამიანს ყველაზე საუკეთესოა, ასე ვთქვათ, წახნაგების ერთად შეჯერებით და ჩვენის კიდევ დავატებით უფრო მეტ შედეგს ვიღებთ. Ჩემრაც ყველა მოვაყენა გლასი ბაწაძე. შემოვიდა თუ არა დღიდან და ასე ვისარია. დაიწყო ჩემი ეს გვერდზე გაწევა. Არც ერთ პროექტში არ მიმო, რატო? შემოვიდა თუ არა, რა დარიგებული იყო თუ რა იყო. Არც ერთ პროექტში ექსკურსიაზე არ მიშვედა. არიან მოწმეები რომ როცა მოთხოვნად ექსკურსიამ ზღურად მიცნობენ, ხა არაფერ რა ბახო, მაგრამ არა ახალს აყოლა იყო რამოდენიმე შემთხვევა. ესე იგი მე არ უნდა ჩამეტარებინა ექსკურსი, მაინც მოვასწავლე ზოგადად 15 ექსკურსი ჩავატარე. Rato, იცი? Მაგას რა დევიზი ქონდა? დაყავი და იბატონე. Შემოვიდა თუ არა თანამშრომლები გადაგიდები მანაც. შემოვიდა პიროვნება და პირდაპირ მეუბნები ამოწმე. შილშილო შემეტინა შამპანო მოიტანა, მოდი დავლიოთო, ვადგინძელოთ. Შენო სააგენტოში იცი რომ არ მოსწუხართო? Და ისიც მითხრა ბოჭოვიძე მოთქვა რომ სალვერო მანდარა მუშაობ ესეს თანამშრომლები უკეთესი იქნება. რა გააკეთა ძეგლი? კი ბატონო, 4-5 სურათი ფინეში 7 ქვა უდეთ, საიდან გაიხდა 8 ქვა ჩა. და 4-5 სურათი გაჩინდა. იმიტომაც არის დღეს ბატონი ირაკლი მართლის თანამდებობაზე, რომ მას აქვს უკეთესი ხელმძღვანელი. გასაგები. ან აკეთა ჩაში აქვს დავამთავრე. ერთი ჩაში აქვს პიროვნება. რა გააკეთა ძეგლი? მითხარდა. მითხარი ძეგლი საერთოდ გაუკეთებ ხალხ. ადით ნახეთ, ეკლესია იშლება ხალხი არა ხარ? ერთხელ არას უნდა დაანახეთო. კრამიტი დაბლაცვიენ და რამის ინვენტარი თავში დაეცა თუ ცხოვრობს ხაზე. ერთხელ არასრულა. ჩვენ იმაზე იყო, ხო? აბა რა არის ბიჭო, რა არის გასაკეთებელი? მე ავიდო და შემოვიდა. რა გააკეთა? არაფერი არ გაუკეთებია ძეგლი. კი ბატონო, ეს რაღაც პროექტები. ეს პროექტებიც იმიტომა ქონდა, რომ ჩვენ ძალკე გამეყვანეთ მეც და ბატონო მიგვიდეთ. იმიტომ ეგ პროექტთან ლაპარაკობდა, ეხლა მომავალი არჩევნები რო იქნება, მე და ნუკრი ვიყავით მაგის მოწინააღმდეგე. ამას ლაპარაკობდა იმ ძღოლებთანაც. Când ძალიან იცავთ რა სადარდადო ექსკურსიაზე დადებით. Ხან ანუში ნახავთ, ხან ყაზბეგს ნახავთ. Მე არ ვიცი, ბატონი მიცავს. Ი არა, ეგრე გამოვიდოდა. შეკითხავდი ბატონს ამას შეკითხავდი, როგორც უნდა იმას დადიოდა ეგაც, მაგრამ მეტიტილი ეგ დადიოდა ექსკურსიებს ატარებდა. Კარგი იყო რა თბილისის ექსკურსი 100 ლარის ერთ დღეში, რატო არ ჩატარებდა? Ი რატო არ ჩატარებდა 80 ლარის დღეში, თუმცა ტურისტული მასი ატარებდა.
დადიოდა ბატონებო არ იყო სამსახურში აი რისთვის იცეკა და ის ამდე ხება საერთოდ არის საკითხი ის ხებაზე მოხმარები ხო ძეგლს ისაჯობდა ის ყოფილი და ჩალჟი აი კოშკები არ შე შეიძლება დია და ერთერთი უნდა წერეთ ხარ ბატონო და საკითხის კოშკი ძალიან ძნელი ნებისა და ბაშო ბატონო ამერ ისე ნიშნავს შეიძლება ჩება პირდაპირ გაგები და არის გამოვიდება ამ წინ ადამიანებს საუბრით ისე შეიძლება ჩება მგონია კონკავშირის კლებაზე პირველი და რატო ეხლა თქვენ ხო შემიძლიათ ჯერ ერთი მე პირველი ნიშნავს შეიძლება ჩება იმის რომ საერთოდ არავის კონცენცია და არავის სამოტივაციო წერტილი არ აქვს წაკითხული ამ გიძი წაკითხული მე ამის და მეორე რომ სანამდე იქნებოდა ანუ კონკურსის და ლადა 12-13 დღით ადრე იყო ცნობილი, ეხლა ეს ფენის სამზარეულოდან ეხლა მე საკმაოდ სერიოზულ ფაქტს და საკმაოდ კომპეტენტურ ადამიანს ვიცი და გადაწყვეტილება მიღებული ხო და იმ დღით როცა კონკურსი გაჩატარდა ბატონო იაკლის მე არ ვიცი პრეტენზიას არ ვაცხადებ მე დავას ბატონო გეზო არა დღესო მე ვარ გოსმე მე აკავშირეთ ის რაღაცას მეუბნები მე სხვას კიდევ სხვა ფაქტს გეტყვი ბატონო ფაქტი მითხარი რომ იმ დღით როცა კონკურსი ტარდებოდა, აი მეორე სართულზე რაღაც საკითხი შეიყავი, შეთქვით დასული ერთ-ერთი თქვენ თანამშრომლებთან ახლო ურთიერთობა აქვს. გამოიარა მეორე რომელიც თქვენ გეცხდათ, ბატონო პატრი. ხო, ამანუ თქვა იმაზე რომ ჩასული დღეს ის მიდის ხოც კონკურსი. ბოლო-ბოლო კარგი თუ რა არ დაიღალოთ ხალხო, ეს ფორმალობა როდენდ უნდა იყოს? ამას გეუბნებით თქვენ თანამშრომლებთან. რამდენი ხანია საკითხი გადაჭარბილი? ვინ თანამშრომელი იყო ბატონო? ნუ ეს საკითხები დადგა რა ქვია თქვენ ხარ გუნდიათ დადგა ბატონო აკი მე თუ მოვედი რომ იმა ჩვენ ამ საკითხს ესე ეს გამოვიდა მას გადათარდება ერთი ეს არავითარი კონკურსი არ იყო არავითარი რეგლამენტი შეგდით არის თუ არავითარი ინფორმაციები თქვენ არ გქონდათ არავისე გარდა ერთი რამისა რა თქვენი სრულები ეს გააკეთეთ ეხლა ამას სრულობებ ექნება ჩემო კარგო ძალიან რა თქვი ბატონო ნებისმიერ ინსტანციაში გაცნობ ფასებს კი ბატონო მე ძალიან თამამად ვსაუბრობ მიუხედავად ჩვენ პატრიოტიზმის ამბატონ ირაკლის მიმართ ეს იყო აი თქვენი მხრიდან თელი იმ შემაგებობის მხრიდან მასხარა თანდება იმ კონკურსანტების ვინც მონაწილეობა მიიღო უკაცრა ბატონგები მე არ შემიძლია რომ არ გამოვხმავ იმიტომ რომ მეც გავხდით ერთ-ერთი წევრი მეც მოგისმინეთ მე რომ დამდებდი აც მივიდა იმას რომ დოკუმენტაციას არ გაეცანით თქვენ დოკუმენტაციას გაეცანით ეხლა მე იურისტი არ მე ვარ ფინანსისტი, ეკონომისტი, დოქტორი ვარ, პროფესორი ვარ. მე ზედმეტ აკადემიის აკადემიკოსი ვარ. ეხლა თუ თქვენ მაღაში მარცხნივ და შეფასების კრიტერიუმებით მესაუბრებით, მაშინ გადახედეთ ბატონო აი ხალხი, აგერ მე და აგერ თქვენ. გადახედეთ რომელი კრიტერიუმით მიიღოს ეს შემთხვევაში. როგორ მეკარგებით? როგორ აი რატო კარგია თქოს თქვენ აცარიშ თქვენ. მე კიდევ ვინაობ, მე ბატონო ირაკლისი და მე აბსოლუტურად გავწერე არა, საქმეში. მაგრამ მე მაგ პირდაპირ თქვენთან ყველასთან ერთად. სწორედ მომეწვამო, ანუ განცდა და არ ამარტო განცდა, არ მეც. განცდა ამარტია. ეს იყო რეალობა. როგორ მეკითხებით? ეს იყო რეალობა. ამას გეკითხებით, რა არის? უცხოა და შეგეძლოთ. სანამდე საფუთების წარმოდგენა დაიწყებოდა, მანამდე გადაწყვეტილი ქონდა თქვენ ბატონო იაკლის. ეხლა თქვენ როგორ გიდეთ? ეს არის ყველი გეუბნები. როგი მეკადრება? არა, როგორ მეკადრება ეხლა? რას მეუბნები? თქვენ მე მას გეუბნები, ჩინაცა რა იყო გადაწყვეტილი თქვენ რაღაც იმების დონეზე? აი, მაშინ აქ იმხოვართ. კი ბატონო, აგერო. ა ბატონო, თქვენ არა, თქვენ არაგოთ მე მაგ თან. კი ბატონო, თქვენ მაგრამ რა მოთხოვნები? ხო, რა მოთხოვნები უნდა ქონდიქო? კანდიდატს? როგორ შეფასება უნდა დაწერილიყო და რაში რა დაწერე? მოდი ახლა მომაკლო ვილაპარაკო. ვილაპარაკო თქვი რა რა გადაგარდა თვითონ? ნებისმიერი საკითხი რომელიც კონკურსთან იყო და რა რა აი კონკრეტული მითხარი. შეფასება როგორი იყო? ხო, როგორი იყო? სივა როგორი იყო? ხო, როგორი და კონცეფცია როგორი იყო? სამოტივაციო წერილი როგორი იყო? ხო, რა არ მოხდა გამიზნით კონკრეტულად? მე რა მოხო? მე რა თქვენ ამოთრო წინასწარ ვიცოდით რომ ეახლა დაგაიშა ამგან საერთოდ არ ვიცნობდი მერტი ჯური აგე ხალხი აღერა საერთოდ პირველად ნახე როცა მოვიდა კონკურსზე. ვიცნობდი მანამდე ამას ადასტურებ თქვენ და წინასწარ გადაწყვეტით და ის ადასტურებ. რა და ადასტურებ მაშინ. იქნება მაგის დღე. და ადასტურებ დღეები აღერა ვარ რა. ესე ჰაერზე დაფარაკი აქვს. ხეთა რომელი კრიტერიუმი დაერვა ბატონო? აი თქვენ მიმართება. აი რომელი ყველა ძალიან. შეფასებით. შეფასება რა შეიძლება. ხო, მე მე ჯერეთი არ მის რაში შეფასება დამიწერე. ჯერეთი არ მის. ხო, კარგი, ბატონო, ნუ დავიკამათეთ იმიტომ, რომ ეხლა გამათა მე რა პოპულარობა მარტივ დონეზე გადაწყვეტს ბაკრეთეს საქმე, რაც არის არ შემოუყრია თქვენთვის არავის და
Arăzut să amică trebuie, mi-a dat mie niște, accepti a dat mie niște, ormul da tormeți în scapsiva, oreba și ierta da mie, ierta da mie, ierta da mie, ierta da mie, vinți ce-mi se iti, rame sau uga, tu mă vii la țas, a nața și eu apare, a nragața labirinte mit Biblia, maga zi era un verit, tu zi, că e nimos a zi, maga cine, nu ce mi poziția cam aceea, comisii se lăsa o poziție, da cine, chiba tonul, tu vei că nimos a zi, cam ați arvopire pe absolut. Me cam ați arvopire. Am văzut că nu trebuie să fie mistana ragața. Ne ugne bit, ne mistana ragața. Că ce mi se ugne, te s-a tințit. Țina s-a ruit, s-o dituara, escați unde da niște unii, că ne ugne bit am asta. Ne e pacea ca prindă. Dar nu trebuie să fie ho. O da bancea, că nu simt ar să da, nu da, am cam atât de ugne. Ai romele, mă tohona, da, iți ugne. La tohona, s-a cam atât. S-a cam atât de era, s-a tira de ea. Ce te gândat că ugne? Că e gândat, e set, e set, e ეს შეშმარიტება. მე კიდევ გიმეორებ, თქვენ ხო აგძანდებით, აგერ მე მაქვს მოთხოვნები, რა კრიტერიუმებში გაფასებთ ვიდოგო? რა კრიტერიუმი დაუწერთ ბატონო ბაბა? ვის? და როგორი თუ მენეჯმენტია საუბარი, აქ არ არის ჩემზე საუბარი, აი, რატომ მე არ წამოვწიეთ, რატომ პეტრე წაწია? ამაზე არის საუბარი. თუ მენეჯმენტი, როგორი ესე იგი მართვაზეა საუბარი? ბატონო. რამდენ წლიან გამოსილება მაქვს? დაუშვათ. Ai am șepasit asta. Marco Martori, cu oare cu patron, îi vom scoate cu criteriul meu, ce am avut. Is criteriul, criteriul. Păi ce ai zilea tu? Hutii profesorii sunt azi cu o potentă drumul, bați, care este în drumul, dați consultație pe care o iară. Isi de profesor. Isi de natură. Cu ai nicologe, arheologe, dar nu ar trebui. Nu sunt mi-ar mesmis. Rau ar trebui ce nu mi-ar mesmis. I criteriul meu, zgarda, marketing, management, zgarda, e fost cu criteriul meu. Cam o stileba, სწორედ აი ამ პროგრამებში, აი ამ სფეროში მინიმუმ 5 წლიანი. თქვენთან დევს საქმეში ესეთი რამ. და რა თქმა უნდა, ერთი კანდიდატი, ჩემი პირადი საქმე, ნახეთ. ნახეთ აბსოლუტურად სულელა კომისიის წევრებმა საფიქავოთ. აი ეს იქ ჩემგან წელია. მე არ არის რომალამდა არ სულა დასაბარი. მუშაობდი მეცხოვრების გაერთიანების მართველად, ანუ დირექტორად. წლების მანძილზე ჯერ ვიყავი დირექტორი, მე ვიყავი. მე ვენახეობაში მუშაობდი. მე ვენახეობაში მუშაობდი. მე არ ვიყავი რიგი თანამშრომელი, მე ვიყავი დირექტორი. მე მაღაზია ვინმე გედავდა ბატონო. რა თქმა უნდა, პირველი კრიტერიუმი რა თქო იყო? ვინმე შეგედავათ მაღაზე? კი. ვინ შეგედავთ? უნდა წופილი რა თქო იცით? რომ მე თქვენამდე მაშინ არ უნდა მოსულიყავი, ხო? თუ მე არ ვაკმაყოფილებდი იმ მოთხოვნებს, რომელიც კო წავიკითხოთ, ხუთწლიანი გამოცდილება უნდა იყოს, ეს უნდა იყოს, ეს უნდა იყოს, გასაგებია. მაშინ დამისაკუთეთ, მე არ კიდევ ვიმეორებ, არავითარი რადასაკუთრებით მოცემული, თქვენ შემოტანილ დოკუმენტაციაში ეს ხუთწლიანი გამოცდილება არ არის, რადასაკუთრებით უნდა იყოს. ვის კონდა მაშინ? ბატონ ირაკლის. ვის? ბატონ ვლას. ვის? აგერ თქვენ გვერდზემ წარმო. მე ამაცე პრეტენზია. არა, ხა მაგერი. ვისახელებს, ვისაც ხონდა, მეტი რაღაცა. მე ხوار შოიდა ხوار გივლი. მე გეუბნებით რომ თქვენ დამისაბუთეთ. მე ვარ ერთი კონკურსი. დამისაბუთეთ გეუბნები საინტერესებული ვარ ამით. ბატონო, დამისაბუთეთ. რა გვარა ხუთწლიანი. იქნება მისი ან გამოსილება მისი. ბატონი, ბატონო, ბატონი, ნუკრის. შეიძლება მე გაცნო. ნუკრისე, ბატონო, აბა ვისაკრაზია სამყარო. რა პროექტებზეა საუბარი? უბრისიხეში ტარდებოდა ჯერ კიდევ ბატონო, ბანეს კომპანია, არის კრანდიოში რა კიდე გასულება, კომპანიის საშუალო სკოლის დირექტორს ამდა ბავშვები იქ. ეს არის ისა, თქვენი პროგრამები, ეს არის პროექტები შეგები, რატომ მან მომის? აბა ეხლა რა სპერაპარაკი? არა, ზეთუჩი და ჩამოსული. ბატონო, ის ერთის პროექტი და პროგრამები თორე შეძაცული. მე არ მაინტერესებს. მე პროფესორი ვარ და ჩემი საქმე ის არის, ბატონო. ეს არის მე პროფესია. მე გვყავენ შეურაცხობა. მე ბატონო, და თქონდა კი? რა დიდი შევერდი? რა თქმა უნდა, მე რა მეორე ყოფილი მუშაობდი დივიზი. ბატონო, მე არ ვიყავი რიგითი მეხორე და არ ვიყავი რიგითი მეცხოვრე. და ვინ ვიყავი? და ვინ გიგაკატებით ესეთი რამ? ვინ გაკატებით? იყო. ბოჭოიძე. ჩვენ ვინა? ბოჭოიძე. დიახ, რა გაკატა? მე მითხა პირადად, რომ ეს ეგ რომელიო მეცხოველებაში რომ მუშაობდაო, ფერმაშიო? თქვენ გითხრათ, რომ იქ იყავით თქვენ? მე ძიგ ვიყავი და მაშინ ვიყავი. კარგი, ახლა მაშინ არა, თუ რამე ერთი მინდა გითხრათ, კომისიის ძიძაუმა წევრმა კომისიის ძიძაუმა წევრმა გაახლა შეხასა ამისთან არის რა გასა რა ზია საბა და მომისმენ ჩემს უკან ოჯახით რომ ვერ შეურაცხყოფილი დამტოვეთ
Mocara, magis ufleba, vin mesco, dar vin mesgatura, ritm jobia, da ușa, peter, ritm jobia, Paul, tam e să uite, greu, ne-i tu, ori unii, ce? Las, las. Arbu, vedeli, conda. Da, marcele, da, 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 Bere șeivsom tliani monacemebi qualam kide ik mogvatsaires kheli chven kulebze ro shiajames miiges aseti shededi mera vitsi izras mikhrobda izras mikhrobda izras mikhrobda imara da tsera ima chven ertmentis vira da tsera ar mitsoda qualaperi es mogda absolutorat gamchrolo da qualaperi mogda realura gebitsebi qualapers shvinets vitsavar absolutur ik araperi etke aravis mimartadrobe Asta e bine, documentația și țipă, da? Ghidea scură și empatie. Mi-a să le dea foarte multe, vă să le dea.
Ehă, da, banaluria asta s-a sfitit, da, da, și zile ba pragmatul la targa, mui ureba carga, tva grab, da, da, ca urmă, da, mi-o spaușu bide, ne vid sub ceglis, ole problema, ste talugat, da, ba coda, ambiția, ta surul libisaro, ceglze, se ne izolit sule vriga horce, e se ruta, o ce mi s-a ușat, s-a infrastructura de muzeu, mi dar e ușat cegli, omul spiră etapze dga, i tro ceze ce asta are bine, o abravi monitori sau borite cu sau ușa oebi, rovelit bas naprale bis pixatie bis tase șebde, da șebde, cu o zi bas sa ciroeps, da cu tri ca cu tri nu știu sau la imi știu so u prisihis muzeu da cărdali, da tu tot zegli, o si tot sclis hagzli vudari, adi ase tot atra. Ce hebei vas to scola, scolile ca usla ce mi s-ar iteba, duli, im to neoretas cutii de ușa ob scola și da vici ra dacuta ik sadat de bivedit da ari qo es chemtvis aduli misagebi gadatsqotileba magram pikrop rom me chemi tavi amouzure skolashi anu chemi shesadzrebulobis da chemi asvtkat shesadzrebulobis realizatsia akhal garemoshi zustat es adgilia razats me pikrop tuntsa kaldis shesavisat pe bakupleba savitsnero al pedagogiu sakmeleba paralelo tu atarbo ase ro be skolis orbitas ar uqtebi da viknebi rigiti masavobi masavobi darchebi
აუცილებლად, იდეა ეს ჩემს საყოლის საქმეა. გასაგებია. ერთ-ერთი რესპონდენტმა გითხრა, რომ თქვენი აქ დანიშნა გამოწეულია იმით, რომ პრობლემები არ შეექმნას იმ ადამიანებს, რომლებიც აქ წლების განმავლობაში მუშაობდნენ და მათზე რაღაც სერიოზული პრეტენზიებია. ზურასა და აღაშუნზე და აი ამ ამბებზე და თქვენ იმიტომ დაგნიშნეს აქ, რომ სხვა რომ მოსულიყო, მათ აქ დარჩენა საფრთხე შეექმნებოდა. ანუ ლობირებისთვის დაგნიშნეს. ხო, არ ვიცი ეს მათი აზრი არის და ამას არსებობის უფლება თავისთავად გააჩნია, მაგრამ ის რომ ჩემის მხრიდან ვიდმე მან მუზეუმის თანამშრომლობა ათქე ადებისმიერ ადამიანმა შენიშნოს, რომ მე ლობისტო რომელიმე თანამშრომელს სამსახურში დატოვების მიზნით, ეს არის თქვათ ის რაც არ მოხდა რა ჯერ და თუ მოხდება ამაზე ვერონელობა როგორც, მაგრამ მე კარგი გარანტიები შევლებ მოგცეთ, რომ ეს არ მოხდება, იმიტომ თვითონ მუზეუმის თანამშრომლის ფუნქცია მოულებია მკაცრად უნდა იყოს გამიჯდული, შესაბამისად თუ ისინი არ შეასრულებენ თავიანთ ფუნქცია მოვალეობებს, მით მათ ყოფნა არ ყოფის საკითხს ჩვენი რეკომენდაციების საფუძველზე გადაწყვეტს კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო. თუმცა ეს არ უნდა ჩაითვალოს არანაირ ბუქარად, რომ აი ჩვენ ეს ევიზოთ. უბრალოდ მე თქვენი, ასე ვთქვათ, კითხვის პასუხად ვამბობ ამ ყველაფერს. კი, გასაგებია. ირაკლი, სივში რომელიც წარადგინეთ, აპლიკაციაში რომელიც წარადგინეთ და ამ აპლიკაციის მიხედვით უნდა გასულიყავთ გასაუბრებელზე, არ გიწერიათ რაიმე ინფორმაცია ხუთწლიანი გამოცდილების შესახებ. რომელიც ერთ-ერთი მოთხოვნა იყო, საკვალიფიკაციო მოთხოვნა და აი ამის მიუხედავად თქვენ მაინც ჩაგითვალეს ეს გამოცდილებად. აი რაში გამოიხატებოდა ეს გამოცდილება, მოკლედ რომ ვთქვა. ის არ ვიწერია სივში, ესე არის, სივში არ წერია, მაგრამ მე CD დისკის, ასე ვთქვა, ფორმატში მე სააგენტოში ჩავაბარე ჩემს აუთელთან ერთად. CD დისკი სადაც გახორცილებულია ჩემს მიერ დაგეგმილი პროექტები 2006 წლიდან დღემდე. ამის შესახებ დეტალური ინფორმაცია მე შემიძლია თქვენც მოგაწოდოთ და ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს იმ უავრალ პროექტის შესახებ, რომელიც გახორცილებულა ჩემი, კონკრეტულად ჩვენი სკოლის და ასევე მუზეუმის თანამშრომლების ერთობლივი საქმიანობით. რაც შეეხება თვითონ სივში მოცემულ მოთხოვას, სადაც საუბარი იყო იმაზე, რომ უნდა ქონდეს აპლიკაცია, ასე ვთქვათ, კულტურულ სფეროში, ან მის მსგავს სფეროში ხუთწლიანი გამოცდილება, ფიქრობ, რომ სკოლა და განათლება და კულტურა სულ მსგავსი არის ერთმანეთის. ან ეს დისკში რა იყო? დისკში რა იყო? დისკში არის მოცემული ყველა პროექტის სახელწოდება, მათი აღწერლობა, ფოტოები თანდართული. ამას გარდა ეს Facebook-ის გვერდზე შეგვიძლია ნახოთ, თუნდაც ესეთი თამაში იყო სამგადასავლე უფლისხეში, როდესაც არაერთი სკოლის სტუმარი ყავდა და მარტივად შეიძლება ამის გაგება, თუ როდის არის დაფუძნებული ეს გვერდი, რომელ წელს რომელი სკოლები თამაშობდნენ და თამაშ და ასე შემდეგ. ეგ ჩვენს მომენტებით რა ჩაუთვალეს, ახალ დირექტორს რა ჩაუთვალეს? ბავშვები მოუყვანი ექსკურსიამ, რომ ექსკურსიაზე თურმე რავი რაც როგორც ჩანს და მე არ ჩამიტარებია ბავშვებთან, რომ ათასობით ექსკურსია მაქვს ჩატარებული, მათ შორის ბავშვებთან რამდენი კაცმა არის მე არ ჩამ ну, в принципе, титон магазинсაც ჰქონდა ნათქვამი, რომ ეს როგორც ჩანს არავის მოწონდეს. მაშინ რადგანაც თვლიდნენ როგორც ერთ-ერთ სკანდალურ ექსკურსიამ თვალთან, ხან ხედავდი უფლისიხე, მე ვხედავ თუ რამე აქ გასაფუჭებადი და არ უნდა ჩამედა რამდენჯერა ჩავდიოდი ჯერ ისედაც წლების განმავლობაში არადოს ყოველთვის მათ შეიშული გვერდს მივლიდა და მოდიგლებთან მიშვიდა, არადოს პასუხს არ ამცენდა, რომ ჩამედან აქედან ისა მე ხელც არის 2005 წელს დაწეული კონცეფცია, ეხლა რომელიც ჩავაბარე, გამეორებაა ეგეც. არ შესრულდა. 9 წელიწადში არაფერი არ გაკეთებული კონცეფციიდან და რაც იქ უნდა ხდეს, დაანგრეული, ისე ორმები გადასახლდეს. აი მოელოდით რომ თქვენი შედეგები იმას დაბალი იქნებოდა, ვიდრე ეხლა ვინც არის არჩეული. არა. არა, აი და რატომ? იმიტომ რომ ეხლა ყველაფრით ვაკმაყოფილებდი, მაგრამ როგორც ჩანს, ყავთ ამათიკ ლობისტი თავარი მიზანდარი სანამ ის იქაზის არაფერი შეიძლება საერთოდ საერთოდ. ვის ყავს ლობისტი? კომისიას თუ ახალ დირექტორს? ალბათ კონგან შეიძლება კომისიაზეც აკეთდნენ ზეწოლას, არ გამო არ არის გამო. აი რატომ შეიძლება და უნდადეს მიზანდარს ესეთი შედეგი რატო ეს? ახლა ცოტა ღრმად თუ შევიჭრებით მე როგორი სხვადასხვა პიროვნებებზე გავალდა რაც არ მინდა ახლა ხე კარდინალები არ მინდა ვახსენო. არა ბარი მღიათ თქვათ. მიზანდარის ინტერესი იყო ესე იგი ამაში? კი, კი, 100-იანი მიზანდარის ინტერესი იყო ჩადებული. რადგანაც მაგას ყავს ერთი კარგი მეგობარი სააგენტოში, რომელიც ლობირებს თვითონ ამათ ზურას ოჯახს, ყოფილი დირექტორს და სადაღაშვილს. კი, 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 კი და ეს
მაკედონ ახალ ზურაცა და მოკლედ იმუშავეს ამ ახალ მართველზე რომ გასულიყო ეს. კი, ამ ახალმა მართველმა თქვა რომ ეს ზურას ადაღაშვილი ჩამოთვალა რამდენიმე ადამიანი კვლავ დარჩებიან სამსახურში და კვლავ გააგრძელებენ მუშაობას. ანუ ამას გულისხმობთ რომ ეს ჯგუფი ისევ დარჩება. კი, ისევ დარჩება, მაგრამ მე მგონი რომ ამ კომისიამ და სააგენტომ ამ კაცს დათური სამსახური გაუწიეს, სკოლასაც დაკარგავს და შეიძლება მაკედონიაში. ირაკლი მიროაშვილი? კი, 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 შეიძლება, იმიტომ რომ ისეთნაირად არის რა ახლა მას. ან თქვენ ფიქრობთ რომ ეს შედეგები გასაჩერდება, გასაჩერდება და გაუქმდება ესე? კი, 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 ხომ ხელმოვლით უნდა იყოს არჩევნები რაღაცამ და მოხდეს. ანუ ირაკლი მიროაშვილი აქამდე იყო სკოლის დირექტორი. კი, სკოლის დირექტორი იყო. მოქმედის კონა. მოქმედის სკოლის დირექტორი, რატო გადმოვიდა ხელფასი თითქმის ერთი ეგია, მერე ჩევანდა ვერ. შეიძლება ორივე დაკარგოს. შეიძლება, ზარ არ გამორიცხლა, რა ვიცი ახლა კაცნი. ირაშვაშია. მე ვერ გეტყვით ამაზე ვერანაირ პასუხს ვერ გაგცემ. ეხლა ვინც დაინიშნა ირაკლი მიროაშვილი, იყო საუბარი რომ აპლიკაციებში არ აქვს მითითებული 5 წლიანი გამოცდილება კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სფეროში პროექტებში. მე ვადასტურებ რომ კონკრეტულად რა პროექტებში? მე ვადასტურებ რომ მას აქვს 6 პროექტი წარმოდგენილი. პირველი პროექტი გახლავთ 2006 წლიდან მოყოლებული, მე ხა სახელწოდებები ზუსტად პროექტების არ მახსოვს, მაგრამ თუ არის ამისი ინტერესი საზოგადოების მხრიდან თუ რა პროექტები არის წარმოდგენილი, ეს არ არის დაბალული დოკუმენტი, ეს არის ოფიციალურად შემოტანილი მის დოკუმენტაციასთან ერთად. ჩვენ ნებისმიერ დროს მზად ვართ ნებისმიერ პიროვნებასთან, თუ წერილობით, თუ ისე შეხვედრით წარმოვადგინოთ ეს დოკუმენტი. აი ერთი გეუბნებათ, ერთი პროექტი რა შეხებოდა რა იყო? პირველი იყო თუ არ ვცდები 2006 წელს სკოლა უფლისციხეში ესეთი პროექტი. რას გულისხმობდა? ეს გულისხმობდა მოსწავლეების გაკვეთილების ჩატარებას უფლისციხის ტერიტორიაზე, მოსწავლეების გათვითცნობიერებას და ზიარებას სწორედ იმ მემკვიდრეობისა, რომელიც არის ჩვენთვის ერთ-ერთი საამაყო და ეს არის საკმაოდ საინტერესო ტემა.